ჩემი ძმა იყო ძალიან ცუდად. ეს ხვას რო ეთქვა, მე ამას ვერ დავიჯერებდი და არ დავიჯერებდი. და წავიყვანე мама გაბრიელის საფლავზე. ჯვარი ანუ შევახე, ზეთით წამოვიღეთ იქიდან. იქიდან რო წამოვიყვანე, კარგათაც ეძინა, მე მეორე დღეს ჭამა და მის შემდეგ გამოვიდა მდგომარეობიდან. და აი როგორ არ უნდა მწამდეს. ყოველთვის მაქვს იმის დრო და სურვილი რომ წავიდე ეკლესიაში, მაგრამ რაღაცა ძალა არ მაძლევს იმის უფლებას, რომ მე ეკლესიაში ვიარო. მუშაობა მინდა, მაგრამ ნერვები არ ყოფნის. აი ის რომ 10 ლარზე ვიმუშაოთ, 15 ლარზე ვიმუშაოთ და ჩემს შულს არაფერი არ აქვს, თორე განამეზარება. უბრალოდ გული უცრუდება ადამიანს და ეს უფლის ბრალი არ არის. მე მინდა რომ ჩემს შულს მეტი ქონდეს, მაგრამ მერც რაც უნდა ის ექნება. ღმერთს ბევრი უნდა რომ ქონდეს, მაგრამ ეს უკვე მშობელზეა დამოკიდებული, როგორი ლოცებს, ღმერთთან როგორ სიახლოვეში იქნება. ჩემი აზრით ეს არის განსაცდელი, მე მგონი და მე თანხმობთ. ეს განსაცდელი, აი მე მადლობელი ვარ, რომ თუნდაც ამ პირობებში ვარ. ყველაფერში უფალი მეხმარება და უფლის იმედი მაქვს, რომ ყველაფერი კარგად იქნება. საკმაოდ ვცდილობდი, რომ ეკლესიური ყოფილიყავი, ყველა მარხვას ვიცავდი, ლოცულობდი ჩვეულებრივ, როგორც ყველა მართლმადიდებელმა უნდა გააკეთოს. მე უკვე რომ ყველაფერი ეს პრობლემები წავა, მაშინ ხა თავდაცვაში ვმუშაობდი. 11 წელი ვმუშავე, ოფიცერი ვარ ყოფილი. მე უკვე რა ვიცი, პრობლემები რო წარმოიქმნა, ეს ბინაც დაუკარგე, ისიც, ისიც, ისიც უკვე აღარ სიმართლე რო გითხრა, ალბათ დრო არ უნდა ვიძახდე მაგას, მაგრამ ვიტყვი რა, დროც ნერვებიც აღარ მქონდა. ბევრჯერ დომებია კიდევაც წასვლა, მაგრამ იქ საშუალებაც არ არის სიმართლე რო გითხრა. აი თუნდაც გზის ფული. ეხა იცით რა, არ უნდა ვიძახდე ხა ღმერთი და ის არ უნდა შევადარო, მაგრამ მე მირჩევნა ჩემს შულებს. თქვათ საკვები უყიდო იმ გზის ფულით, ვიდრე წავიდე ტაძარში. თუნდაც პური ვიყიდო. ყველა ადამიანი თავის ბეჭს თვითონ ჭედავსო რა, ეს ახლა ჩვენი რაღაცით მოხდა. მაგრამ ღმერთმა ხო არ გაგწირა. ყველაზე საშინელება ის არის ადამიანი რო ყდება, მაგას ვერაფერს ვერ შეიძლება, სხვა ხო ყველაფერს შველი. ის თითოული ლუკმა პური, რასაც შოულობ, ხო? მით უმეტეს რომ არ მუშაობ და არანაირი შემოსავალი არ გაქვს. აი ყველაფერს ხო ღმერთის ხელი ურევია. მე ღმერთს ერთ შევთხოვ რომ პატრიარქმა იცოცხლოს დიდხანს. არასოდეს არ ქონდა ჩვენ არც მოსულან ჩვენთან და არ დაინტერესებულან. ხა მიუხედა, აი შეიძლება მაგაში ტყუიან, მაგრამ ცთრალ ვერ შეიძლება არც აქვთ დრო, იმიტომ რომ მათმა ხო უნდა ქვეყანაზე ილოცო. ჩვენზე მეტი გაჭირვებულები ხო არიან. ხა მე ადამიანებს რო ვენდი და რაღაცა იმას ვქენი, ხა ღმერთს დავაბრალო ეგ. ღმერთს შეიძლება შევთხოვ ჯანმრთელობა. შეიძლება შევთხოვ ისო ჩემი შულები კარგად იყვნენ. მაგრამ მე ღმერთს იმას ვერ შევთხოვ, რომ ბევრი ფული მომეცი ღმერთო მეტი. ხელი უნდა განძრიო ადამიანმა და გეკრება. ყველაფერი არის ღმერთის ნება. თითოეული ჩვენი გადადგმული ნაბიჯი, თუნდაც აქ დღეს რო ქუჩაში არ ვცხოვრობთ ჩვენ, აი ეს უსახკარო ადამიანები, ესიც ხო ღმერთის ნება არის. მე ზოგადად ვერ ვიტყოდი რომ აუცილებლად სიღარიბეა საჭირო იმისთვის რომ ადამიანი გახდეს რელიგიური. უბრალოდ ღარიბების რელიგიურობას და მდიდრების რელიგიურობას სხვადასხვა ახსნა აქვს. უნდა დაი დიდრით რო დავიწყოთ კონტრასტის შესაქმნელ დიდარს, მე მგონი ჩემი აზრით და ჩემი დაკვირვებით უფრო მეტად გარკვეულწილად იმისი ორი მიზეზი შეიძლება იყოს. ერთი რომ მას სურს რაღაცა ტიპის სულიერების სუროგატი მიიღოს და მეორე რაც მას რელიგიურად ხდის გარკვეული დანაშაულის განცდა და ეს დანაშაულის განცდა ყოველთვის რეალური დანაშაული არის. ამისგან განსხვავებით თუ ადამიანი სიღარიბიდან გამომდინარე ხდება რელიგიური, ეს უფრო მეტად არის ხშირად არის სასოწარკვეთის ნიშანი. აი სწორედ ის ცნობილი ფორმულა, რომელიც შემდგომში ძალიან ბევრჯერ უკონტექსტოდ და უადგილოდაც გამოიყენეს და შექმნა კარლ მარქსმა ჯერ კიდევ მე-19 საუკუნეში, რომ რელიგია არის ოპიუმი ხალხისთვის, გულისხმობდა იმას, რომ
იმის ნაცვლად, რომ ვთქვათ, იბრძოლოს გაჭირვებულმა ადამიანმა საკუთარი უფლებებისათვის და საკუთარი მდგომარეობის გაუმჯობესებისათვის, ის როგორც ნარკოტიკულ საშუალებას, ისე იღებს რელიგიას, რომელიც მას დროებით უყუჩებს საკუთარ ფიქრს და ტანჯვას და ეძლევა საიქიო ცხოვრებაში უკეთესი მომავლის იმედი. გასათვალისწინებელია ისე, რომ ისიც, რომ სახელმწიფო არ ზრუნავს მათზე. თუ შევადარებთ დასავლეთ ევროპის სოციალურ სახელმწიფოებს, სადაც არსებობენ გაჭირვებული ადამიანები, არსებობენ უსახკაროები, მაგრამ მათზე ამა თუ იმ ფორმით არსებობს სხვადასხვა ინსტანციები, რომლებიც მათზე ზრუნავენ. საქართველოში ასეთი რამ ფაქტობრივად არ არსებობს. გარდა იმისა, რომ შემოვიდა ეს საყოველთაო დაზღვევა, რეალურად სხვა ურადღება სახელმწიფოს ან რომელიმე დიდი კერძო სტრუქტურის მხრიდან დაუცველ, სოციალურად დაუცველ და გაჭირვებულ ადამიანებს არ აქვთ. და მათ უკანასკნელ იმედად და თავშესაფრად რჩებათ რელიგია. რეალური პრობლემა არის მათი ის სინამდვილე, რომელშიც ეს ადამიანები ცხოვრობენ და ის სასოწარკვეთა, ანუ იმედის ამოწურვა. მათ რეალურად უკვე სხვა გამოსავალი აღარ რჩებათ და იძულებული არიან თუნდაც ასეთი სახის ფსიქოლოგიური კომპენსაცია მიიღონ. აი, ძალიან ხშირი არის ადამიანი ხდება მორწმუნე, როდესაც მისი ჯანმრთელობა არის საფრთხის წინაშე ან ასაკში, როდესაც შედის და ვთქვათ სიკვდილის შიში და ამ სიკვდილის შიშის გადალახვა ვის მომენტში ეხმარება რელიგია, თუნდაც ისევ და ისევ ფსიქოლოგიურ დონეზე. ანუ ეს ტოლვა, ადამიანის ტოლვა რომელიღაც მაღალი ინსტანციისა და ძლიერი ძალის მიმართ, აღმატებული ძალის მიმართ არის მის ბუნებაშია ჩადებული, მის ფსიქიკაშია ჩადებული და ყოველთვის იმარჯვებს ამგვარი ირაციონალიზმი მაშინ, როდესაც მათზე არავინ არ ზრუნავს. საქართველო, რომელიც აბსოლუტურად სრულიად შორს არის ყოველგვარი სოციალური ცნობიერებისგან და მე ვიტყოდი ამას განსაკუთრებით ხელი შეუწყო უკანასკნელი წლების პოლიტიკამ, ცალსახად სოციალური დარვინიზმის პოლიტიკამ, ამან კიდევ უფრო მეტად გაამძაფრა ეს პრობლემა და ჩემი აზრით, რა თქმა უნდა, გაძლიერება რელიგიური ინსტინქტების და მისი გადაზრდა რელიგიურ აგრესიაში ან რელიგიურ ფუნდამენტალიზმში შეიძლება დავარქვათ. ფუნდამენტალიზმი მაინც ცოტა საეჭოა ტერმინია ასეთ კონტექსტში, მაგრამ პირობითად რო ვეხმაროთ, ანუ აგრესიულად გამოხატული რელიგიურობა რო დავარქვათ, ჩემი აზრით ეს ცალსახად რეაქცია იყო იმ ანტისოციალურ პოლიტიკაზე, რომელსაც საქართველოს წინახელისუფლება ახორციელებდა. რა თქმა უნდა, აუცილებელია ნებისმიერ პოლიტიკურ თუ სოციალურ ინსტიტუციას ჭირდება, რომელიც არის ჰეგემონი, რომელსაც აქვს ძალაუფლება. მას ჭირდება ქვეყანაში არსებობდეს, ან მისი ძალაუფლების გავრცელების რადიუსში არსებობდნენ უპოვარები, სუსტები, გაჭირვებულები, ფსიქოლოგიურად დასუსტებული ადამიანები, რომლებსაც მოახერხებს ძალაუფლების განხორციელებას. რა სიმდიდრეში თითოეული მკვდელი, რა მანქანებითაც ისინი მოძრაობენ, რა ბინებშიც ცხოვრობენ და მათ ფონზე დავინახოთ მრევლი, მათივე მრევლი, რომელ სოციალურ ცნობიერებაზე არის ლაპარაკი და რომელ დახმარებაზე. უნდა ითქვას, რომ არც ერთ ადამიანს არ ყოფნის ყოველდღიურობა და ყველა ადამიანს ჭირდება რაღაც უფრო მეტი ვიდრე ყოველდღიურობა. ამით მხოლოდ იმის თქმა მინდა, რომ ყველა ადამიანს მიუხედავად იმისა, მისი რელიგიურობა მკაფიოდ არის თუ არა გამოხატული, აქვს მაინც რელიგიის მაგვარი კონცეფცია. ეს შეიძლება იყოს პოლიტიკური რწმენა ან იდეოლოგია, ღირებულებათა სისტემა, ნაციონალიზმი ან რომელიმე იზმი, რომელსაც ის განსაკუთრებით აღიარებს და ცნობს და მიიჩნევს თავისი პიროვნების და პიროვნული იდენტობის უმთავრეს ელემენტად. რაც შეეხება რელიგიისა და
სოციალური სტრატიფიკაციის თემას, ანუ ადამიანების გარკვეული ჯგუფების დამოკიდებულებას რელიგიურობასთან, აქ საინტერესო გახლავთ ის, რომ ადამიანები, რომელთაც დაბალი შემოსავალი აქვთ, ეკონომიკური შემოსავალი აქვთ, უფრო მიდრეკილები არიან რელიგიურობისგან მხოლოდ ერთი რამის გამო. ისინი დაუცველები არიან და უჭირთ იმ გამოწვევების თავიდან იმ გამოწვევებზე პასუხის გაცემა, რომელსაც მათ ყოველდღიურობა, რომელსაც ყოველდღიურობა სვამს მათ წინაშე და ამიტომ ისინი რელიგიას მიმართავენ როგორც პრობლემის დაძლევის ერთ-ერთ საშუალებას. ეს არის ერთგვარი კომპენსაცია და ამავე დროს რელიგია ეს არის ერთგვარი პროექტი, ერთგვარი პროგრამა, რომელიც საშუალებას გვაძლევს დავძლიოთ ყოველდღიურობის საფრთხეები. და ამავე დროს რელიგია მოიხსენებათ, რომ მხოლოდ ღარიბ ადამიანების კუთვნილება არ არის, ეს მცდარი იქნებოდა. რელიგია უზრუნველყოფს ისეთ მოვლენას, ისეთ მნიშვნელოვან, ასე ვთქვათ, მოთხოვნას ყველა ადამიანისთვის, როგორიც არის მაგალითად საზრისზე მოთხოვნა, ანუ ცხოვრების საზრისზე, რისთვის ცხოვრობ, რატო დავიბადე და ასე შემდეგ. ანუ შეიძლება ითქვას, რომ დიდარ ადამიანებსაც ისევე აღელვეთ ცხოვრების საზრისი, ანუ რა იქნება ჩემი სიკვდილის შემდეგ, რა მომელის მე, ისევე როგორც ღარიბ ადამიანს, მაგრამ ღარიბ ადამიანებს, სოციალურად დაუცველ ადამიანებს განსაკუთრებით დიდი პრობლემა აქვთ სწორედ გარემოსთან და არ შეუძლიათ ადვილად აიცილონ თავიდან გარემოდან მომდინარე საფრთხეები. მაგალითად, ავადმყოფობის შემთხვევაში რა შეუძლია სოციალურად დაუცველი და დამოკიდებული ხდება იმ სოციალურ პროგრამებზე, რომელსაც მას საზოგადოებას სახელმწიფო სთავაზობს. ასევე ეკონომიკურ პრობლემაზე მათ არ შეუძლიათ თვითონ გაართონ თავი ეკონომიკურ პრობლემებს, ანუ მთლიანად დამოკიდებული არიან სხვაზე და აი ამ პრობლემებს ადამიანები ღრმა რელიგიურობით პასუხობენ. ადამიანებს არ აქვთ სამუშაო, ანუ სამუშაო ვერ ახდენს ადამიანის ყოველდღიურობის სტრუქტურირებას და ამ სიცარიელეს, ამ უმუშევრობას ერთგვარად ავსებს სწორედ რელიგიურობა, იმიტომ რომ რელიგიურ თემში სიარული და ეკლესიაში სიარული და ეკლესიის თემის და მრევლის მრევლად ყოფნა ადამიანს ცხოვრების იმ სისავსეს მეათეც მაინც აძლევს, რაც სამუშაო, რაც შეიძლება სამუშაო მისცეს. ანუ უმუშევრობა არის ამავე დროს ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, რის გამოც ადამიანები სწორედ ელტვიან ეკლესიასა და რელიგიას. გარდა ამისა, როგორც წესი, სოციალური და ეკონომიკური პრობლემების მქონე ადამიანები ერთგვარ ჰომოგენურ, ერთგვაროვან ჯგუფს ქმნიან და ყველა რელიგია ჰომოგენურ და ერთგვაროვან ჯგუფში ნაყოფიერ ნიადაგს პოულობს და იქ რელიგია მნიშვნელოვან სოციალურ ფუნქციას ასრულებს. მე არ მინდა ცინიკური ვიყო რელიგიის მიმართ, აბსურდი იქნება იმის თქმა, რომ ესე იგი რელიგია უნდა გაქრეს და ასე შემდეგ, რელიგიურობა ადამიანის პირადი არჩევანია ბოლოს და ბოლოს, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ჩვენთან რელიგიურობა არის არა ადამიანის პირადი არჩევანი, არამედ სოციალური იძულება, შეავსოს საკუთარი ცხოვრების სიცარიელე და თავი დაიცვას იმ სოციალური პრობლემებისაგან, რომელიც მისთვის ყოველდღიურობას მოაქვს. ჩვენს ეკლესიას ეს სოციალური პოლიტიკა აკლია საერთოდ, იმიტომ რომ ჩვენთან ტრადიცია ამ გზით განვითარდა და ეკლესიას არ ქონდა შესაძლებლობა ეს დოქტრინა ჩამოეყალიბებინა. ჩვენ გამოტოვეთ განმანათლებლობა, არ მომხდარა ის ჩვენ საზოგადოებაში ის, რასაც ევროპელი მეცნიერები ან ევროპელი მეცნიერი უწოდებს სამყაროს ჯადოს ახსნას, რაციონალიზაცია და რაციონალიზმი ჩვენს ქვეყანაში გვიან შემოვიდა, შესაბამისად ეს ყველაფერი ირეკლავს იმას, რაში ჩვენ დღეს ვცხოვრობთ და ჩვენ დღეს ახლა ვსწავლობთ ამას და ახლა შევდივართ იმ სამყაროში, რომელსაც ქვია დასავლური განმანათლებლობა და ამას თან ახლავს მთელი რიგი პრობლემები და ეს პასუხი, რომ ეს არის განსასწრელი და ეს განსასწრელი მე უნდა დავითმინო იობის მდგომარეობა, რომ ესე იგი ღმერთი მივლენს ამ განსასწრებს და ხშირ შემთხვევაში არ შემილია საჩივარიც კი მქონდეს ესე იგი ღმერთის მიმართ, რადგან ეს არის ის გამოწვევა, რომლის წინაშეც დამაყენა ღმერთმა და მეუსვე და დაძლიო და ამაზე სოციალური პასუხი დაუშვათ, რა უნდა გავაკეთო, რა პროგრამა უნდა შევიმუშავო იმისათვის, რომ გამოვიდე ამ მდგომარეობიდან. პრაქტიკულად მას რელიგია არ სთავაზობს. პროექტი, რომ ადამიანი გამოვიდეს აქედან, პატარა სიყვარული, კარიტასი, სითბო, ან გზის ჩვენება, ან ამ ადამიანების სოციალური უნარების, ნაკრებების შეთავაზება, სწავლების, ან რაიმე პროექტების სახით, ეკლესიას ეს არ შეუძლია ჯერჯერობით და ეს არ არის ამ ეკლესიის, ესე იგი, ასე ვთქვათ, კულტურის ნაწილი.